აბა მითხარი, შენი აზრით, რომელი ჯობია, ხინკალი თუ მწვადი? ხინკალი, რა თქმა უნდა. და ცუდი ხინკალი თუ კარგი მწვადი? ცუდი ხინკალი არის საშინელება. აი უცებ წარმოვიდგინე რაღაცა ტივტივებს, უბედურება, დახეული, ეგეთი. მე გეტყვი, ცუდია ცუდი ხინკალი. მე მირჩევნია ცუდი ხინკალი, მირჩევნია კარგ მწვადს? არა, ერთ წამი ცუდი მწვადი მირჩევნია ცუდ ხინკალს, მაგრამ კარგი ხინკალი მირჩევნია კარგ მწვადს. მოიცა, ეს უნდა გავაანალიზო. ანუ ორივე არის ცუდი. მოიცადე, ცუდი ხინკალი გირჩევნია? არა, ცუდი მწვადი მირჩევნია ცუდ ხინკალს და კარგი ხინკალი კარგ მწვადს. აი რაც არ უნდა რა კარგად თქვა ხა, ზუსტად ასეა. მანანასის კი, იცი რა არის, ვიკა ბუკიას ხმით მითხრა, მანანას ხმით არ მითხრა, იმიტომ რომ ის ქალი კარგს არაფერს არ ამბობს. გინდა გაგანადგურო და გაგაცამდვერო.